აი ჩემი თბილისის ქალაქი, ეს არის თბილისის ერთ-ერთი ყველაზე ულამაზესი კუთხე, ვაკის პარკი. ვაკე, იქით ვაკე აღარ არის წესით. ნუ ვაკეა, მაგრამ წესით აღარაა ვაკე. აი ვაკე იქით არის. და ყველაზე მიმზიდველი უძრავი ქონებაც იქით არის. წავედით. ეს ვაკე. აქ არის ყველაზე მიმზიდველი უძრავი ქონება, საერთოდ. ფასები აქ აუცილებლად გაიზრდება. გახსოვთ ესეთი გამოთქმა prime on prime. აი ეს არის ზუსტად ეს შემთხვევა, როდესაც prime real estate on prime location. აი ეს არის. ეს რა ლამაზი სახლია. ეს ახალი აშენებულია, ხო? ეს ოფისები. ოფისებია? ხო. მთლიანად. ვაუ. Very cool.